მოგესალმებით. დღეს სამშაბათია, რადიო სამხრეთის კარიბჭე ეთერში ახალგაზრდული გადაცემა იწყება. 4 საათზე მეკი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ნახვა არამხოლოდ რადიო ეთერით შეგიძლიათ, მოსმენა უფრო სწორედ ჩვენი გადაცემის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News G. ასე რომ თვალი გვადევნეთ ყოველ 4 შაბათს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სპორტული და სამაჯილისო ცეკვების სტუდია სიხარულის პედაგოგი ნათია ფცქიალაძე და მისი მოსწავლე ბაია დევაძე და ჩვენ სწორედ ვისაუბრებთ 26 და 27 ნოემბერს ქუთაისში ჩატარებულ საქართველოს რესპუბლიკურ ჩემპიონატზე სპორტულ და სამაჯილისო ცეკვებში, სადაც ჩვენმა ახალციხელმა მოცეკვავებმა საპრიზო ადგილები დაიკავეს. სწორედ ნათია ფცქიალაძე და ბაია დევაძე მოგუყვებიან კონკურსის შესახებ და კონკურსის დეტალების შესახებ. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ნათია, პირველ რიგში თქვენ დავიწყებთ, გვითხარით ზოგადად მოუყვეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ჩემპიონატის შესახებ, რა ჩემპიონატი იყო ეს და ახალციხიდან რამდენი მოსწავლე იღებდა მონაწილეობას მასში. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელს და მოგახსენებთ 26 და 27 ნოემბერს ქალაქ ქუთაისში გამართა რესპუბლიკური ჩემპიონატი, სადაც მონაწილეობა მიიღეს ჩვენმა სტუდიის ახსაზდელებმა. მონაწილეობას ღებულობდით როგორც ანსამბლი, ასევე კატეგორია იუნიორი 1, სადაც მოცეკვავებმა შეგვისრულეს 5 ლათინოამერიკული და 5 სტანდარტული ცეკვა. დავიკავეთ საპრიზო ადგილი. ანსამბლში მესამე ადგილი, ხოლო ბაიამ და ზურამ ლათინოამერიკული ცეკვების პროგრამით დაიკავეს მე-4 ადგილი, სტანდარტული ცეკვების პროგრამით დაიკავეს მე-5 საპრიზო ადგილი. ანუ რამდენიმე ცეკვის შესრულება მოუწიათ ახალციხელ მოცეკვავებს, ხო? მომზადებულნი როგორი იყვნენ, როგორი მომზადება ჰქონდათ და სადაც იყვნენ სათანადოდ მომზადებულები? ვემზადებოდით ერთი თვის მანძილზე ამ კონკურსისთვის. ანსამბლში ყავდა რამოდენიმე ახალი წევრი, ხოლო ბაია და ზურა დიდი ხანია რაც ერთად ცეკვავენ, უკვე ეს 6 წელია რაც წყვილში დგანან და ერთად ღებულობენ მონაწილეობას საერთაშორისო თუ რესპუბლიკურ ჩემპიონატებზე, როგორც საქართველოში, ისევ საზღვრებს გარეთ. მადლობა ნათია. ბაიასთან გადავალ, როგორც უკვე აღნიშნე შენმა პედაგოგმა, უკვე რამდენიმე ცეკვის შესრულება მოგიწია ამ ჩემპიონატზე. ყველაზე რთული რომელი იყო შენთვის და ზოგადად ჩენი კონკურენტების შესახებაც რო გითხრა, რამდენად ძლიერი კონკურენტები ყავდა და გაგიჭირდა თუ არა მათთან კონკურენციის გაწევა? რა თქმა უნდა, ჩემთვის არც ერთი ცეკვა არ არის რთული შესასრულებელი, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ცეკვა. კონკურენტებზე და კონკურენტებზე, რა თქმა უნდა, ძლიერი კონკურენტები იყვნენ და მე ჩემ მაქსიმუმში შევძალე. ასევე ვიცეკვე ანსამბლებს შორის, სადაც ვიყავით გოგონების ანსამბლი და ასევე ვიცეკვე წყვილის ივნიორ 1 და ჩემი მეწყვილე იყო ზურა ფეგრიშვილი. აი, რა ცეკვები იცეკვა და გამარჯვებულ ცეკვებზეც რა გვითხრათ, რაზეც ჩვენმა ახალციხელმა მოცეკვავებმა საპრიზო ადგილები დაიკავეს? ვიცეკვეთ ლათინოამერიკული და სტანდარტული ცეკვები, ასევე სტანდარტული ცეკვა ანსამბლში და ყველანაირად შევეცადეთ. ძალიან კარგი. რა პრინციპით მოხდა გამარჯვებულების გამოვლენა და ჩვენმა ბავშვებმა, რამდენიმე მოცეკვავებმა რომელი ადგილები აიღეს? ჩვენთან ხდება შეჯიბრება ასაკობრივ კატეგორიაში. რა თქმა უნდა, ჩვენმა ათლეტებმა მიიღეს ასაკობრივად დაყოფილ კატეგორიაში მონაწილეობა. გამარჯვებულ ცეკვას, რაც შეეხება, ეს იყო ვალსი. დაიკავეს მესამე საპრიზო ადგილი ანსამბლებს შორის. და რომელი ასაკობრივ კატეგორია იყო? ეს იყვნენ მოზარდები. მოზარდების ასაკი. თუ მიუღიათ თქვენს მონაწილეებს, გარდა თქვენს მოცეკვავებს, უბრალოდ გარდა ამ ჩემპიონატისა, კიდევ სხვა ჩემპიონატებში მონაწილეობა და უკვე როგორი შედეგებით დაბრუნდებით, რამდენად გამოცდილება ჰქონდათ ჩემპიონატების ამ? ჩვენი ათლეტები აქტიურად მონაწილეობენ როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ ასეთ ჩემპიონატებზე, არა მარტო ასეთ რესპუბლიკურ ჩემპიონატებზე, ისეთ ჩემპიონატებზე, როგორიც არის საერთაშორისო ტურნირები. ყოველთვის ვცდილობთ ღირსეულად წარმოადგინოთ ჩვენი ქალაქის სახელი სოფლიოს ასპარეზზე. რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის ძალიან რთულია, იმიტომ რომ ასეთი პატარა ქალაქის სახელი გავიტანოთ სოფლიოს ასპარეზზე მშობლების და რა თქმა უნდა პედაგოგების ხარჯზე.
ძალიან კარგი. და რომ აღვნიშნოთ, აი გამარჯვებული თასი სწორედ ჩვენ სტუდიაში არის ახლა ამ ჩემპიონატზე გამარჯვებული. ბაია, შენთან მოგვს კითხვა, შენ მოპედა გოგმა კი აღნიშნა უკვე და ჩვენი გადაცემის დასაწყისში უკვე 6 წელია რაც ცეკვავ შენს პარტნიორთან ერთად. ზოგადად ასეთი მასშტაბური ჩემპიონატებზე მონაწილეობის გამოცდილება რამდენად გაქვს და რამდენჯერ მიგიღია მონაწილეობა? ძალიან ბევრ კონკურსზე ვყოფილვარ, ძალიან ბევრი წარმატებები მაქვს და ძალიან ბევრი თასი მომიპოვია და ძალიან ბევრი პირველი ადგილი. ეს საქართველოში თუ საქართველოს ფარგლებს გარეთაც? საქართველოს ფარგლებს გარეთაც ძალიან ბევრჯერ. და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს წარმატება შენთვის, ან შენი შთაბეჭდილებები რომ გაგვიზიარო? ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მომეწონა. პირველი კონკურსი იყო ამ წელს და ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან კარგი. ნათია, თქვენც რო გითხრათ, ზოგადად რა მნიშვნელობა ჰქონდა თქვენი სტუდიისთვის, სტუდია სიხარულისთვის ამ კონკურსს და ამ საპრიზო ადგილს? პირველ რიგში ყველა წარმატება, ყველა ის ბავშვების გადადგმული თუნდაც ერთი ნაბიჯი წინ ჩვენთვის ძალიან დიდ სიხარულთან და მღელვარებასთან არის დაკავშირებული, როდესაც ხდება კონკურსის დამთავრება და გამარჯვებულის გამოვლენა, ძალიან დიდ მღელვარებას განვიცდით როგორც პედაგოგები, ასევე მოსწავლეებიც, გვიწევს მოსწავლეების გამხნევება, თუნდაც პარკეტზე გასვლის წინ ძალიან განიცდიან, რა თქმა უნდა, ეს არის სპორტის ერთ-ერთი სახეობა, სადაც პარკეტზე ცეკვით ვეჯიბრებით ერთმანეთს. და თავისი სირთულეებიც ახლავს ალბათ ამ პარკეტზე. კი, რა თქმა უნდა, ყველა ჩატარებულ კონკურს ახლავს თავისი სირთულეები, რამდენად გაართმევს მოცეკვავე თავს, რამდენად ღელავს თუ რამდენად არის შემართებით იმისთვის, რომ გავიდეს და წარმოაჩინოს თავისი ქალაქი, თავისი პედაგოგები და თავისი სამცხე ჯავახეთი. ძალიან კარგი. ახალციხეში, როგორც ვიცით, ეს ერთადერთი სტუდიაა, ხო, სიხარული, რომელიც სპორტულ და სამეჯლისო ცეკვებს. რაც შეეხება სპორტულ და სამეჯლისო ცეკვებს, არის ერთადერთი სტუდია, რომელიც ოფიციალურად არის დარეგისტრირებული საქართველოს ეროვნული სპორტსეკვების ფედერაციაში. და შესაბამისად იღებს ეს სტუდია არსებობს უკვე 95 წლის მანძილზე. ახლა რამდენი, ასე ვთქვათ, მოსწავლე, მოცეკვავე ყავთ? ძირითადად რა ასაკობრივ კატეგორიაში იღებთ? ჩვენთან არის ასაკობრივი დაყოფა, 5 წლიდან ღებულობთ ბავშვებს და შეზღუდვა არ აქვს, იმიტომ რომ ყავს მოყარული ასაკის მოცეკვავეებიც, რომლებიც იჯანსაღებენ ცხოვრებას და აქტიურად არიან ჩართულები ამ სპორტის სახეობაში. ახლა დაახლოებით რამდენი მოცეკვავე ყავთ? ეხლა საკმაოდ მცირედ არის ჩვენი სტუდია შემოფარგული, ეს არის დაკავშირებული ფინანსებთან, რადგან ჩვენთან სწავლის საფასური გაიზარდა და ამან იმოქმედა, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ დიდი შემართებით და ენთუზიაზმით გავაგრძელებთ მუშაობას. სწავლის საფასურის გაზრდა რამ განაპირობა ეს? ანუ აქამდე როგორ იყო და ახლა როგორ არის? სწავლის საფასურის გაზრდა განაპირობა იმან, რომ არანაირი ხელშეწყობა არ აქვს ჩვენ სტუდიას, ფიზიკურად დარბაზიც კი არ გაგვაჩნია, ვქირავთ დარბაზს და ამან განაპირობა, რა თქმა უნდა, ყველა ხარჯი უნდა დავფაროთ ჩვენ და ჩვენმა ბავშვებმა ერთად ერთობლივი ძალებით. პირობები თვითონ დარბაზში ისათვის, რომ ბავშვებმა იცეკონ და ასე ვთქვათ ტრამვის გარეშე იცეკონ? პირობებს რაც შეეხება საკმაოდ მცირე ზომის დარბაზი გვაქვს, რაც უჭირთ ჩვენ ათლეტებს საიმისოდ, რომ მოემზადონ თუნდაც ანსამბლი, როგორც წყვილები, სტანდარტული ცეკვების პროგრამა მოითხოვს საკმაოდ დიდ ფარს, რომ გაიშალონ და იცეკონ და ამიტომ სიმცირეს განვიცდით დარბაზისას. დიახ. გაკვეთილები და სწავლება როგორ ხდება? ანუ ყოველდღიურად არის თუ რაღაცა? გაკვეთილებს რაც შეეხება, როდესაც ვემზადებით ჩვენ ჩემპიონატებისთვის, ვცდილობთ ყოველდღიურად ჩაუტაროთ ჩვენ ათლეტებს გაკვეთილები, ხოლო რაც შეეხება ზოგადად გაკვეთილებს, მიმდინარეობს საათნახევრის მანძილზე და კვირაში არის 2 გაკვეთილი. ძალიან კარგი. მოდი გითხარით თქვენ სამომავლო გეგმებზეც, რა როგორი აქვს სტუდიას, რა გეგმები აქვს სამომავლო წლის ბოლომდე თუ შემდეგაც უკვე, რა სამზადისი გაქვთ, ასე რომ ვთქვათ? რა შეეხება ჩვენ სამზადის, ეხლა ახლო მომავალში ვემზადებით 18 დეკემბერს ჩვენი ანსამბლი მიემგზავრება ბათუმის ფესტივალზე, სადაც გათამაშდება პოლონეთის, ყველა ევროპის თითქმის ქვეყნის საგზურები და შევეცდებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს საგზური მოვიპოვოთ. ხოლო რაც შეეხება 25 და 26 დეკემბერს თბილისში ტარდება ძალიან დიდი ჩემპიონატი, საქართველოს თასი 2016.
ამიტომ დავასრულებთ, რა თქმა უნდა, მოღვაწეობას. Და ამ ჩემპიონატებზე რამდენიმე სიტყვით რო გითხრათ, ანუ თქვენ რაღაცა ისე ესე როგორც ქუთაისში ესე ჯგუფებში გექნებათ ანსამბლები თუ კონკრეტულად წვილები შეიცეკვებენ? რა შეხება? 18 დეკემბერს აქ იქნება ანსამბლების შეჯიბრება მხოლოდ და მხოლოდ. და რა შეხება 25 დეკემბერს აქ უკვე მონაწილეობას მიიღებენ არა ანსამბლები მხოლოდ წვილები ასაკობრივი კატეგორიით, როგორც დაწყებული ორი ცეკვა კატეგორიიდან დამთავრებული ეტალტების კატეგორიით. ძალიან კარგი. მე წარმატებებს გისურვებ, წარმატებებს ვუსურვებ ბაია დევიძეს და თავის მეწყვილეს. წარმატებას ვუსურვებ თქვენ სტუდიას, მადლობას გეტყვით მონაწილეობისათვის ჩვენს გადაცემაში. და დავამშვიდობები ჩვენს მაყურებელსაც, თუმცა შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იყო საქართველოს რესპუბლიკური ჩემპიონატი ქუთაისში, სადაც ახალციხელმა სამი სპორტული და სამეჯილისო ცეკვების მოცეკვავებმა საპრიზო ადგილები დაიკავეს და ჩვენ სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობდით მეთია ფცქიალაძესთან და ბაია დევიძესთან ერთად. მე გეტყვით, რომ უყურეთ ყოველ სამშაბათ 4 საათზე პირდაპირ ეთერში რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში და ჩვენი გადაცემის ყურება ასევე შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ის. ჩვენ მომავალ სამშაბათ შევხვდებით ერთმანეთს უკვე ახალი თემით და ახალი სტუმრებით. ნახვამდის.